დაზარალებული მოქალაქეები ამბობენ, რომ ისინი უკვე 6 თვეზე მეტია საპროტესტო აქციებს მართავენ სოფელ შუქრუთში, თუმცა მათ არავინ არ აქცევს ყურადღებას და დღეს ისინი ჩამოვიდნენ თბილისში საქართველოს პარლამენტის წინ და აი ახლა მათ ხედავთ კადრში, მათ მოიტანეს ბანერები, სადაც აწერია სოფელ შუქრუთის გადასარჩენად მოვითხოვთ სამართლიანობას, ნუ გვინგრევთ სახლებს. სწორედ სახლების დანგრევა და იმ ადგილების დანგრევა საპროტესტებენ აქ მყოფი ადამიანები. სოფელ შუქრუთის მაცხოვრებლები აპროტესტებენ ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობის შედეგად სოფლისა და მოსახლეობის სახლების ნგრევას. ისინი ამბობენ, რომ მათ სახლებში უკვე ძალიან საშიში არის ცხოვრება და ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოინგრეს მათი სახლები. ასევე ამბობენ იმასაც, რომ ბაღებში, როდესაც ჰქონდათ ხეხილი, ახლა არაფერი აღარ მოდის და შესაბამისად მათ ძალიან უჭირთ. ისინი ხელისუფლებისგან მოითხოვენ ყურადღებას და მოითხოვენ ზიანის ანაზღაურებას ჯორჯიან მანგანეზის მხრიდან. ამბობენ, რომ არ შეწყვეტენ პროტესტს და იქიდან გამომდინარე, რომ უკვე 193 დღეა მათი ხმა არავის ესმის ამ ქვეყანაში. მათი თქმით, ისინი სწორედ ამიტომ ჩამოვიდნენ თბილისში და მოსახლეობის, ამ სოფლის მოსახლეობის მაცხოვრებლების ნაწილი უწყვეტ საპროტესტო აქციებს გამართავს უკვე თბილისში საკანონმდებლო ორგანოს წინ, ხოლო ნაწილი კლავ სოფელში დარჩება და იქ გააგრძელებენ საპროტესტო აქციებს. მე-11 დღეა ხუთმა ადამიანმა პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა და ამოიგერეს პირი. ისინი ამბობენ, რომ ისინი მზად არიან შეეწირონ ამ პრობლემას, რადგან ისინი რჩებიან ყველაფრის გარეშე. აქ მყოფი ადამიანები ამბობენ, რომ ის სახლები, რომელიც მათ წინაპრებმა დაუტოვეს და რომლებშიც გაიზარდნენ თუ გაზარდეს შვილები, ეს სახლები ენგრევათ და მათ არც ადა წასასვლელი, მათ არც სურთ არცად წასვლა, თუმცა ამასთან ერთად წასასვლელიც არც ადა აქვთ და არიან დამოკიდებული ამ კომპანიაზე და არიან დამოკიდებული ხელისუფლებაზე, თუმცა არც ჯორჯიან მანგანეზის მხრიდან და არც ხელისუფლების მხრიდან მათ პროტესტს არანაირი რეაგირება არ მოჰყოლია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩართვამდე სულ რამდენიმე წუთით ადრე ვურეკავდით ჯორჯიან მანგანეზის საზოგადოებასთან ურთიერთობის წარმომადგენელს, რომ გვეკითხა, იგეგმება თუ არა კომპანიის მხრიდან რაიმე სახის კომუნიკაცია აქ მყოფ ადამიანებთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც უკვე 193 დღეა საპროტესტო აქციებს მართავენ და პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ. თუმცა ჩვენს ზარზე ჯორჯიან მანგანეზის წარმომადგენლებმა არ გვიპასუხეთ. ჩვენ ვესაუბრეთ აქ მყოფ მოქალაქეებს, მათ, ვისაც უშუალოდ ეხება ეს პრობლემა და ისინი დღეს ჩამოვიდნენ სოფელ შუქრუთიდან და ჩვენთან საუბრის დროს ისაუბრეს იმაზე, რაც ყველაზე მეტად აწუხებს მათ. კომპანია ჯორჯია მანგანეზი როცა შემოვიდა ჩვენ სოფელში, დაიწყეს უკანონოდ მადნის მოპოვება ჩვენი საცხოვრისის ქვეშ, სახლების ქვეშ, სადაც დავიბადეთ და გავიზარდით რა. ის შედეგადაც ერთადერთი საცხოვრებელი, რაც გვაქვს მოსახლეობას, თავზე გვენგრევა რა. რითიც სარგებლობთ და სადაც დავიბადეთ და გავიზარდეთ. 6 თვეა გარეთ ვართ ჩვენ სოფელში, სადაც აქციის მსვლელობა ქონდა 6 თვის მანძილზე და არავინ, არც კომპანიიდან წარმომადგენელი და არც ცენტრალური ხელისუფლებიდან ჩვენი გასაჭირით არ დაინტერესებული არავინ. პირიქით პროვოკაციების გადატანა მოგვიხდა ამ პერიოდის განმავლობაში და იქედან გამომდინარე მიმართეთ ამ უკიდურეს ფორმას, რომ ვინმე ჩვენი ხმა იქნებ გაიგოს, რომ ჩვენ სამქვეყნის შვილები ვართ და კონსტიტუცია გვიცავს და ჩვენ გვაქვს სუფთა გარემოში და ნორმალურ გარემოში ცხოვრების უფლება რა. ეს ყველაფერი წართმეული გვაქვს და იმის მაგივრად, რომ ვინმე მოვიდეს და დაგვეხმაროს და რაღაც შუადგმულობა აიღოს კომპანიას და ჩვენ შორის, ხო, კომპანიიდან 1000 პროვოკაცია და დაშინებები და მუქარები და დისკრიმინაციის ხერკლი ვართ კიდე რამოდენიმე ადამიანი აქციის მონაწილე სამსახურებიდან გაგვათავისუფლეს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სახარს ვიცავთ. ძალიან დიდ საფრთხეში ვართ ყველანი. რა დრო ჩაიქცევა მიწა და ჩავარდებით, ეს არავინ არის. ასეთ სიტუაცია იყო ჩვენს აი მოპირდაპირ სოფელში, საიდანაც მადანი იყო გამოტანილი და დღის საათებში მოხდა ჩაქცევა, რომ ხალხმა გამოასწრო ზოგი სახლში არ იყო. ესეთი რაღაცა რომ მოხდეს, ჩვენთან იქნება ძალიან დიდი მასშტაბები და ეს მასშტაბები მოიცავს 200-300 ოჯახს მეახლოებით. ჩვენ სახლებიც გვაქვს, ვაზიც გვაქვს, ხეხილიც გვაქვს, მიწებიც გვაქვს და არავისთვის არ გვითქვია, რომ ეს დაგვინგრიონ. ჩვენ არც უპატრონოები ვართ, არც უსახკაროები. უბრალოდ ჩვენ ქონებას იმხელა ზიანი მიაყენა ამ კომპანიამ, ასე უსამართლოდ ამას ვერ ჩავატარებთ. აუცილებლად უნდა აღდგეს სამართლიანობა იქ, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ.
არის საშინელი რადიაცია. აღარ არის მიწის ქვეშ აღარაფერი, ხმება ყველაფერი, ინგრევა სახლები. და ეს ყველაფერი ერთად ყველაფერია რა. ფაქტიურად ცხოვრება აღარ შეიძლება მეტი რა უნდა გქნას. საქართველოს პარლამენტის წინ საპროტესტო აქციაზე 7 საათიდან იყრიებებიან მოქალაქეები, ისინი, ვინც უშუალოდ შუქრუკიდან ჩამოვიდნენ და ვისაც უშუალოდ ეხება ეს პრობლემა და მათთან ერთად არიან ის ადამიანები თბილისიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან, რომლებიც მხარს უჭერენ შუქრუკის მაცხოვრებლებს და იზიარებენ მათ პრობლემას. ისინი ამბობენ, რომ ისინი არსად სასვლას არაპირებენ, რადგან უკვე 183 დღეა შუქრუკში არიან საპროტესტო აქციებს მართავენ, თუმცა მათ ვერ მიიქციეს ვერც ჯორჯიან მანგანეზის ყურადღება და ვერც საქართველოს ხელისუფლების ყურადღება იმისათვის, რომ მოქალაქეებს დახმარებოდა საქართველოს ხელისუფლება და ამიტომ ჩამოვიდნენ თბილისში და ახლა თბილისში უწყვეტ საპროტესტო აქციებს გამართავენ. ამბობენ, რომ არსად წასვლას არაპირებენ და მათ დასაკარგი არაფერი აქვთ, რადგან უკვე კარგავენ საცხოვრებელ სახლებს და კარგავენ მათ ცხოვრებას, როგორც ისინი ამბობენ. შესაბამისად ისინი დარჩებიან საქართველოს პარლამენტის შენობის წინ იმის იმედით, რომ მათ შეამჩნევს ხელისუფლება და მოაგვარებს მათ პრობლემებს.